BMG აქციის ჩვენი თავისუფლებისთვის ერთ-ერთი ორგანიზატორის ანა სუბელიანის მიმართ მუქარაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. ტელეკომპანია ევრონიუსის რუბრიკაში თავგადასავლების საქართველოს შესახებ მორიგი სიუჟეტი გავიდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კორპორაცია გუგთან ახალ კამპანიას იწყებს. მორიგი ნარატივისთვის ვართ მზად, დღეს 17 მაისია, გილოცავთ ამაღლებას და ცხადია გისურვებთ წარმატებულ დღეს. ანონსის საშუალებით ვიგებთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ვინაობას და ვიწყებთ ამბის თხრობას დილამშვიდობის. მორიგი ნარატივი და ხუთშაბათის სტუმრები. მარინა კურტანიძე, მეღვინე. ნინო ნანიტაშვილი და სალომე ვახტანგაძე. Women Touchmakers ბანაკის ორგანიზატორები. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლავიძესთან ერთად. აქციის ჩვენი თავისუფლებისთვის ერთ-ერთი ორგანიზატორის ანა სუბელიანის მიმართ მუქარაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. გამოძიების დაწყების საფუძველი სუბელიანის მიერ მედიაში გავრცელებული ინფორმაცია გახდა. ანის სუბელიანმა ტელეკომპანია რუსთავიორის ეთერში თქვა, რომ მას 9 აპრილის მემორიალზე ცეკვის გამო ემუქრებიან. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 151 მუხლით მიმდინარეობს, რაც მუქარას გულისხმობს. ანა სუბელიანის განცხადებით ის არაპირებს შეწყვიტოს ბრძოლა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებს, რომ დაიცვას მისი უსაფრთხოება. ტელეკომპანია ევრონიუსის რუბრიკაში თავგადასავლების საქართველოს შესახებ მორიგი სიუჟეტი გავიდა. სერია ქართული თავგადასავლები ოკაცეს კანიონის შესახებ მოუთხრობს მაყურებელს. ქუთაისის მახლობლად მდებარე ეს მხარე ცნობილია ღრმა კანიონებით, ტყის ტბებით და სხვა თვალწარმტაცი ბუნებრივი ღირსშესანიშნაობებით, ამბობს ევრონიუსის რეპორტიორი დენის ლოქტიერი. რეპორტაჟში აღნიშნულია, რომ ოკაცეს კანიონის თავზე გაჭიმული 800 მეტრის სიგრძის ბილიქს წელიწადში 150,000 ტურისტი სტუმრობს. რეპორტაჟის ავტორის თქმით, ასევე იმისთვის, რომ ეს ადგილი ტურისტებისთვის კიდევ უფრო მიმზიდველი გახდეს, ბილიკის გამჭვირვალე სავალი ნაწილის გაკეთება იგეგმება. ასევე ევრონიუსის ჟურნალისტი ექსტრემალური გართობის მოყვარულებს საქართველოს ყველაზე მაღალი ჩანჩქერიდან კანჩხადან დაშვებას სთავაზობს. აი ასეთი საამაყო ინფორმაცია ცხადია ევრონიუსის ფურცლებზე. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კორპორაცია გუგთან ახალ კამპანიას იწყებს. YouTube-ზე საქართველოს ტურისტულად მიმზიდველი ადგილების შესახებ სარეკლამო ვიდეორგოლები განთავსდება. ინფორმაციას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ავრცელებს. ვიდეორგოლები ზაფხულის ტურისტულ სეზონს მოიცავს. ახალი სარეკლამო კამპანია YouTube-ზე 29 მაისს დაიწყება და 29 აგვისტომდე გაგრძელდება კიდეც. ხელოვნების სასახლემ საერთაშორისო წარმატებას მიაღწია ქსოვილი საქართველოდან. სამეცნიერო კვლევითმა პროექტმა 2018 წლის ევროკავშირის კულტურული მემკვიდრეობის პრიზი ევროპა ნოსტრას ჯილდო მოიპოვა. აღიარება ნომინაციაში კონსერვაცია, კვლევა, განსაკუთრებული ღვაწლი განათლება, სწავლება და ცნობიერების ამაღლება 17 ქვეყნის 29 ლაურეატმა მოიპოვა. ასევე 13 ქართული ექსპორტიორი კომპანია საკვებისა და სასმელის პროდუქციის საერთაშორისო გამოფენა საელ ჩაინა 2018-ზე წარადგენს. კომპანიები გამოფენაზე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოის საქართველოში მხარდაჭერით გაემგზავრნენ, რომელიც შანხაიში იმართება. სწორედ ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება აზიის უმსხვილესი საკვები ინოვაციების საოჭრო გამოფენა გახლავთ. ღონისძიებას 110,000-ზე მეტი ვიზიტორი ყავს და წელს 3,400-ზე მეტი სასმელი და საკვები პროდუქციის ინდუსტრიაში მოქმედ საერთაშორისო კომპანიას აერთიანებს. გურამ დოჩანაშვილის სამოსელი პირველი გერმანულ ენაზე გამოიცემა. ამის შესახებ გერმანული ჰანსერ ლიტერატურველგე წერს. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით წიგნს გერმანული სწორედ ეს კომპანია გამოსცემს. თანამედროვე ქართველი კლასიკოსი მწერლის გურამ დოჩანიშვილის ყველაზე ცნობილი ნაწარმოებია სამოსელი პირველი თავგადასავლის მაძიებელი დომენიკოს ამბავს გვიყვება და ცხადია ასევე საამაყო ინფორმაცია, რომლის შედეგსაც აუცილებლად მოგაწვით ქალების ნარატივის სერიალში. და ძლიერი ქალი და გასათვალისწინებელი ამბის თხრობა რესპონდენტისგან რამდენიმე წამში დაგველოდით.
ბენაზირ ბჰუტო პაკისტანის ისლამური რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი და პირველი შიიტი მუსლიმი ქალია, რომელმაც ეს თანამდებობა დაიკავა. იგი ყოფილი პრემიერ-მინისტრის ზულფიკარ ალი ბჰუტოს ქალიშვილი და ქვეყნის ამჟამინდელი პრეზიდენტის ასიფ ალი ზარდარის მეუღლე იყო. დაიბადა 1953 წელს კარაჩიში. ბენაზირის მამას ზულფიკარ ალი ბჰუტოს ევროპული განათლება ჰქონდა მიღებული და თავისი ქალიშვილი ისლამური წესების მიხედვით არ აღუზრდია. დედა ნუსრატ ბჰუტო ირანულ-ქურთული წარმოშობის შიიტი იყო. ბჰუტომ საშუალო განათლება პაკისტანში მიიღო. 1969-1973 წლებში სწავლობდა ჰარვარდის უნივერსიტეტის კოლეჯში და მიიღო ბაკალავრის დიპლომი სახელმწიფო მართვაში. 1973-1977 წლებში ბენაზირი სწავლობდა პოლიტოლოგიას, ფილოსოფიასა და ეკონომიკას ოქსფორდის უნივერსიტეტის ლედი მარგარეტ ჰოულის კოლეჯში. სწავლის დასრულების შემდეგ ისმენდა ერთწლიან კურსს საერთაშორისო სამართალსა და დიპლომატიაში. სწავლის პერიოდში გამოირჩეოდა ორატორული მონაცემებით. იგი აირჩიეს პრესტიჟული სადისკუსიო კლუბის ოქსფორდის კავშირის ჯერ კომიტეტის მუდმივ წევრად, ხოლო შემდეგ პრეზიდენტად. 1977 წელს ბენაზირ ბჰუტო დაბრუნდა პაკისტანში. ამ დროს მამამისი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გახდა, რომელმაც ბენაზირი თავის თანაშემწედ დანიშნა. სამხედრო გადატრიალების შემდეგ ბენაზირ ბჰუტო 7 ჯერ დააპატიმრეს და არაერთხელ იმყოფებოდა შინაპატიმრობაში. 1988-90 წლებში ბენაზირ ბჰუტომ პირველად დაიკავა პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. 1993 წლის არჩევნებში ბენაზირ ბჰუტომ მეორე ვადით გაიმარჯვა კორუფციასა და სიღარიბესთან ბრძოლის ლოზუნგით. 2007 წლის 27 დეკემბერს ქალაქ რავალპინდში მიტინგზე ბენაზირ ბჰუტო გახდა ტერორისტული აქტის მსხვერპლი. ბჰუტომ სასიკვდილო ჭრილობა მიიღო. არაბული პრესის თანახმად ბენაზირ ბჰუტოს მკვლელობა იყო ორმაგი, ერთი მხრივ დიდი პოლიტიკური მოღვაწის და მეორე მხრივ პაკისტანის დემოკრატიული განვითარების მკვლელობა. მიზანი სტერეოტიპების რღვევა და მარანში ისედაც მოფუსფუსე ქალების ჭრდილიდან გამოყვანა. პირველი ღვინის კომპანია, რომელიც ქალებს ეკუთვნით კრეატივი ბიზნესში და შედეგიანი მსუყე გამოცდილება კიდევ მრავალ სფეროში. მარინა კურტანიძე მეღვინე ნარატივით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოსაწოდებლად უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის და წინასწარ ძალიან საინტერესო ნარატივისთვის, რომელიც ნამდვილად იგეგმება და შედეგსაც სულ მალე დავინახავთ. არასამთავრობო ორგანიზაციებში მუშაობის გამოცდილება ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნო, ასევე ზოოპარკში ცხოველებთან ურთიერთობით მიღებული უდიდესი სიამოვნება, მე ასე ვფიქრობ, და კრეატიული ბიზნესი, რომელიც დღითიდღე ვითარდება და სხვათა შორის სხვადასხვა პროფესიებსაც უკავშირდება, უკვე ერთიანად ხდება თქვენი პროფესიების მოქცევა ძალიან მნიშვნელოვან წარმატების ჭურჭელში. რამ განაპირობა სწრაფვა, მანდილის ღვინისკენ ჯერ ჩვენ გვახსოვს კარგად მანდილის წარმატება და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები ღვინის ბიზნესში. გამარჯობათ, დიდი მადლობა მოწვევისთვის, გილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობა. ასევე დავიწყოთ ალბათ თავიდან იმ არასამთავროებიდან, რომლიდანაც დაიწყო ჩვენი გზა, რომელიც ფაქტიურად ერთ-ერთი პირველი არასამთავრობო იყო საქართველოში, ელკანა, რომელსაც ძალიან ბევრი მოგვცა იმ მხრივ, რომ მივხვდით რა იყო სწორი, როგორ უნდა ყოფილიყო ის სწორი ეკოლოგიური სოფლის მეურნეობა, ეს იყო ჯერ კიდევ 98 წელში, როცა ფაქტიურად არსად არაფერი არ ხდებოდა. დაიწყო მანდ აი ამ პერიოდიდან პირველ რიგში შეიცვალა შეხედულებები, ცნობიერება და პრინციპში განისაზღვრა მიზანი, რომ ის ეკოლოგიური სოფლის მეურნეობა და სუფთა გარემო იყო ის მომავალი, რაც ჭირდებოდა საქართველოს განვითარებას და არა მარტო ალბათ საქართველოს. ხო, და დავიწყეთ მანდედან, დაიწყო ღვინო ყოველთვის არსებობდა ოჯახში, ეს მე მგონი საქართველოში ჩვეულებრივი ამბავია, ყველა ოჯახში ღვინის არსებობა და ყველა აკეთებს ამას. უბრალოდ ნელა-ნელა ეს ოჯახურ ბიზნესად 2003 წლიდან დაიწყო. ჯერ დაიწყო 98-დან, როცა ვენახები გახდა ეკოლოგიური, მერე დაიწყო 2003-დან, როცა უკვე ბოთლში ჩამოისხა პირველი ღვინო, ოჯახის ჩემი მეუღლის სახელით და აქედან დაიწყო ეს ყველაფერი, მაგრამ მოგეხსენებათ ესეთი საქმე ოჯახში როცა კეთდება, ის ერთი ადამიანის საქმე არა, ეს არის ოჯახის საქმე და თავიდან ბოლომდე ბავშვები ან მშობლებიან ყველა იყო ჩართული. ოჯახს ემატება კიდევ სხვადასხვა წევრები, ბიზნეს გულისხმობს სხვადასხვა მიმართულებით. აი სწორედ ზოოპარკთან მინდა კავშირი გავავლო, ღვინის ბიზნესისა და თქვენი ზოოპარკის საყვარელი სამუშაო, ნამდვილად საყვარელია დარწმუნებული ვარ. სტრესის მოხსნისთვისაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ამაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. როგორ განვითარდა სწორედ ზოოპარკის ამბავი, ამბის თხრობა ღვინის ბიზნესში? სიახლეზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება. გასაგებია, ზოოპარკი ნამდვილად თვლი, რომ ჩემთვის აი სულის
ნაწილია ჩემი ცხოვრების და ჩემი სულის და ნუ საკმაოდ დიდი დრო მაქვს უკვე გატარებული, შეიძლება ითქვას 12 წელია ზოოპარკში ვარ და საკმაოდ სასიამოვნო სამუშაოა, იმიტომ რომ მართლა ხარ აბსოლუტურად სხვა გარემოში, აბსოლუტურად აპოლიტიკური სივრცეა და სტრესული გარემო არ არის. აი ნამდვილად იცით რა ხდება, წყვები იმ რეალობას და გარემოს, რომელიც ძალიან სასიამოვნოა. ნუ ახლა მიდის პრინციპში უკვე დამთავრდა ღვინის რებრენდინგი და ახალი ეტიკეტით წარდგება. მანდილიდან გადავინაცვლეთ? ნუ ალბათ სავარაუდოდ ჟირაფი ან მარინას მწვანე ერქმევა. იმიტომ რომ ეს იქნება ჟირაფი, რომელიც დახატული იქნება ყურძნის მარცვლებით. ნახე ძალიან ლამაზი და კარგი ნახატი გამოვიდა, კრეატიული და აერთიანებს ორ პროფესიას. საინტერესო არის ის, რომ ეს ნახატი ძალიან სპონტანურად შეიქმნა და შექმნა ჩვენი მეგობრის ბავშვმა, ნუ უბრალოდ ინდია იქიდან წამოვიდა, ეს ბავშვი ყურძნის მარცვლებს ჭყლიტავდა და მერე ფურცელზე ხატავდა და აი აქედან გაჩნდა, ეს არის აი ამ მარცვლებით ფურცლებზე დახატული ეს ჟირაფი. ნუ საინტერესოა, მოვიკითხავთ ამ არაჩვეულებრივად კრეატიულ ბავშვს, რომელმაც გვიბიძგა დინგისკენ ეს ძალიან საინტერესო იყო. ჟირაფის იდეა სულ მქონდა და სულ ტრიალებდა, იმიტომ რომ ჟირაფი არის ცხოველი, რომელიც თბილისის ზოოპარკში არ ყოფილა არასოდეს და რომელიც არის, იცით როგორ ცხოველი, ამაზე დაიწერა კიდევაც, რომ ყველას გონია, რომ ჟირაფი ყავს ცოცხლად ნანახი. აი პირდაპირ ნანახი, ასე ვთქვათ, ლაიფში. მაგრამ ასე არ არის, ძალიან ბევრი ადამიანს მართლა არ ყავს ნანახი, მაგრამ იშვიათად როგორ ჩნდება ეს ცხოველი საზოგადოებაში. აი ყავს ნანახი თქვენ ზოოპარკში, აი იქ იჯდა იმ ვოლიერში, აი იმის გვერდზე. ამ დროს მართლა არ ყოფილა და ეს იდეაც არსებობდა, რომ ეს არის ძალიან ეფექტური, ძალიან დასამახსოვრებელი, ძალიან ძლიერი, შარმიანი და ამ დროს ძალიან კეთილი ცხოველი, რომელიც ნუ პრინციპში და კარგია რომ ღვინის ბიზნესშიც ინტეგრირდება და ასე კეთილად და კარგად დავაგემოვნებთ სასარგებლო პროდუქტს. რამდენად გქონდათ სტერეოტიპული მიდგომების სიმრავლე ბიზნესის შენებისას? მანდილს გულისხმობ პირველ ეტაპზე სწორედ ღვინის ბიზნესში, როდესაც შეაბიჭეთ, იმიტომ რომ ხალი მეღვინე. ყოფილა ასეთი სტერეოტიპული მიდგომები დამეთანხმებით ალბათ. კი, ყოფილა. ხშირად გვხვდებოდათ ასეთი გამოთქმები, თავს რა უნდა ღვინის ბიზნესში? ახლაც არის ალაგ-ალაგ, მაგრამ უფრო ხუმრობანარე ტონით არის ეს ყველაფერი, მაგრამ თავიდან იყო, ნუ ძალიან სკეპტიკური დამოკიდებულება, ძალიან ხშირ შემთხვევაში იყო, იცით როგორი დამოკიდებულება, საერთოდ ამ ღვინოს არ დავლებ. რას ქვია ქალებმა? ნუ აი ესეთი დამოკიდებულებებიც კი იყო, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს იყო ძალიან სწორი და დროული ნაბიჯი. იმიტომ რომ ალბათ ყველა დამეთანხმება ქალები მით უმეტეს და ალბათ გულში ყველა ის მეღვინე მამაკაცი, რომელიც ამ საქმეშია, რომ ნუ მით უმეტეს როცა ეს საქმე ოჯახურია, რომ ყველას გვერდით დგას ქალი. აბსოლუტურად ყველა მარანში ფუსფუსებს ქალი. უბრალოდ ეს ქალები ესე არ ჩანან. ახლა უკვე უამრავი ქალი მეღვინე ყავს სახეზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვთვლი, რომ მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ თვითონ ქალებს მოუნდა და თვითონ გოგოებმა გადადგეს ეს ნაბიჯი და მნიშვნელოვანია კიდე იცით რისთვის, ძალიან ბევრი არის ქალი, რომლის მამაც იყო ამ საქმით დაკავებული, ან არის ამ წუთშიც დაკავებული და ოჯახში არიან მარტო გოგონები, ანუ არ ყავთ ძმა და გაჩნდა აგრძელებენ ტრადიციას. ხო, ანუ მამებისთვისაც გაჩნდა აი, რადგან მამაკაც მეღვინეებზე დავიწყეთ საუბარი, არ შემიძლია არ კითხოთ მეუღლის მხარდაჭერა სტერეოტიპების დარღვევაში, როდესაც გადაწყვეტეთ ცალკე ხაზი გაკეთებინათ მეღვინეობის დარგში. მიუხედავად იმისა, რომ მაინც ოჯახური ბიზნესი. რამდენად გედგათ გადაწყვეტილებაში? მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი იყო ჩემი მეუღლის მხრიდან, იმიტომ რომ აი ერთადერთი მნიშვნელოვანი ბიძგი იყო ის, რომ ამდენ გამოფენებზე, საერთაშორისო გამოფენებზე და ნუ ძირთად ევროპაში ღვინის გამოფენებზე სიარულმა მისცა ის, რომ დაინახა, რომ იქ ძალიან ბევრი ქალი იდგა მოწინავე პოზიციაზე ღვინის ბიზნესში, კი ბატონო. და
თვითონაც გაუჩნდა ეს მომენტი. ამბიცია და სურვილი. ხო, რომ საქართველოშიც ალბათ საჭირო იყო ამ ნაბიჯების გადადგმა და ამის განხორციელება და ნუ პირიქით ყველანაირად იყო მხარდაჭერა, მართალია ჯერჯერობით არა აქამდე მაძლევდა ერთქვევს, როგორც თვითონ ამბობს. ახლა უკვე გამრავლდება ქვევრები? კი, უკვე საკმაოდ მეტად ხელშემწყობი გახდება მისი მონაწილეობა თქვენს ბიზნესში. რადგან საერთაშორისო გამოცდილება მეორე ქვევრი გაიზრდება, მესამე, მეოთხე ჩვენ აუცილებლად მოვიკითხავთ იაგوام ამბავს პირდაპირ ეთერშიც. საერთაშორისო გამოცდილება ახსენეთ გამოფენების თვალსაზრისით მარინა და მანდილის პოპულარიზაცია მაინტერესებს პირველ ეტაპზე. რამდენად კარგად შეხვდნენ ევროპაში თქვენს ღვინოს და ასევე ექსპორტის ხაზი სწორედ თქვენი ქალების ღვინის მიმართულებით. საკმაოდ კარგად. ევროპისთვის ეს არ იყო უცხო თემა, რომ ქალი იდგა ღვინის უკან. ძალიან კარგად შეხვდნენ. ნუ ახლა საკუთარი პროდუქტის ქება ცოტა ისეთი თემა, მაგრამ აუცილებლად უნდა ვაკეთოთ, ჩვენ მაგალითები გვჭირდება. საკმაოდ კარგი საგემო ნოთისებებითაც გამოირჩევა ეს ღვინო და ანუ არ გაგვჭირვებია ამ გზის გავლა, ასე ვთქვათ. ახლა ამ წუთში არ არის დიდი რაოდენობა. უცნაური ხოლმე რაოდენობა არ არის იმდენი, რამდენ ქვეყანასაც ვთვლით ხოლმე, სადაც ექსპორტზე გადის. ამ წუთში გადის ინგლისში, საფრანგეთში, ამერიკაში. ძალიან მცირე პარტია უბრალოდ ფიზიკურად მეტი არ იყო და ესპანეთში და დანიაში გავიდა. სრულად სოფლიო მოიცავით უკვე. თითქმის. ხო, იტალიაში მიდის მოლაპარაკებები ალბათ სხვა ქვეყნებთან. აი ახლა მოგეხსენებათ იყო ღვინის ფესტივალი, იყო ზერო კომპრომისი, რომელიც ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი და უამრავი იმპორტიორი იყო ჩამოსული მთელი მსოფლიოდან და ინტერესიც დიდი იყო. საკმაოდ დიდი ინტერესი და სულ რამდენიმე დღის წინ იყო იაპონელი იმპორტიორი, რომელმაც უკვე გააკეთა შეკვეთა ახალი. არაჩვეულებრივი ახალი ხაზი წარმატებისა იხსნება. ოჯახს ასევე ახალი წევრი ყავს ანეტას სახით. ქართული ლუდის პოპულარიზაციის სამომავლო გეგმებით ვინტერესდები როგორია და თავად თუ ხართ ლუდის მოყვარული საინტერესოა და რატომ ანეტა? ხო, აი ეს ცოტა სიმართლე გითხრათ, ოჯახურ ბიზნესზე გადავინეცოთ. ვინო მირჩევნია, ლუდის მოყვარული უფრო ნაკლებად ვარ, მაგრამ იმდენად საინტერესოა თვითონ ამ ყველაფრის შექმნა და კეთება, რომ ამ ხრივ დავინტერესდი ლუდით კი ეს ხდება აბსოლუტურად ესეც ოჯახური ტრადიციებით ეს არის ანეტა იყო იაგოს ბებია რომელიც იყო ძალიან ყოჩაღი და მშრომელი ადამიანი რომელიც თავისი ხელით ხარშავდა ყოველ წელს ეს იყო ოჯახური ტრადიცია ამ ლუდს და ეს თემა არასვენებდა იაგოს ნუ ბებია გარდაიცვალა უკვე 10 წელია და იაგოს არასვენებდა ეს თემა და იმ ბავშვობის გემოების თემა რაც ახსენდებოდა და ტკბილად ახსენდებოდა და აქედან წამოვიდა ლუდსაც სახელი ზუსტად აქედან შეერჩა და ეტიკეტზე ასე ვთქვათ ბებიას ხელებია და ხატული. საინტერესო მიმართულება, რომელიც სულ ახლახანს ჩაეშვა, გაყიდვაში არის უკვე. გაყიდვაში ჯერ არ გამოსულა, ჯერ პირველი პარტია იყო, რომელიც ძირითადად სამეგობროს მიერ დაგემოვნებით შემოიფარგლება. აღფრთოვანებული სამეგობრო იყო დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი გვჭირდება ასეთიო. და ახლა ნელა-ნელა უკვე დაიწყება ამის წარმოება, ნუ საბედნიეროდ ღვინისგან განსხვავებით ლუდის მოხარშვა სეზონი არ აქვს შეგიძლია ნებისმიერ დროს მოხარშვა, მაგრამ თავარია რომ ეს წითელი დოლის ხორბლისგან ვამზადებთ, ეს სახში ფქვება და სახში კეთდება, ეს ყველაფერი ეს ქართული ძველი ჯიშია და სვია რომელიც ლუდს ემატება და ნუ ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი კომპონენტია ჩვენს უკან ეზოში ხეზე მოდის. რა მნიშვნელოვანი ფაქტორია ის რომ ეზოში მოდის. მნიშვნელოვანი ინგრედიენტი. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ იაგოსთან ერთადაც ცხადია უკვე ლუდის მიმართულებაზე, რომლის დეტალიზაც უღრმესი მადლობა აუცილებლად მოვალ თქვენს ოჯახში ერთი სიამოვნება იქნება სტუმრობა და დარწმუნებული ვარ რამდენად ბევრი სტუმარი გყავთ დღის განმავლობაში. თქვენ ეს გახარებთ ცხადია. ნამდვილად კრეატიული ოჯახი, ნამდვილად ბევრი საინტერესო მიმართულება ბიზნესი
ისე და წარმატების გზა, რომელიც ამდიდრებს საქართველოს ეკონომიკას და ქალი ბიზნესში და მეღვინე ქალი ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია, რაც უფრო მეტი მით უკეთესი შედეგიანი ბიზნესი. ქალებისთვის ცხადია, სამომავლო გეგმები და მორიგი კრეატივის დაბადება მაინტერესებს თქვენ შემთხვევაში. როდის გაჩნდება ჟირაფი უკვე თვალსაჩინო როდის გახდება, როდის დავმეგობრდებით პირადად მასთან, კი გვეჩვენება რომ მეგობრები ვართ უკვე, მაგრამ პირადად როდის მოგვეცემა საშუალება? ღვინო იმედია რომ უკვე ჩანს რომ კარგია და სავარაუდოდ ალბათ სექტემბრისთვის უკვე ბოთლებში გადაინაცვლებს და უკვე წავა ექსპორტს. და დარწმუნებული ვარ, მარინას კიდევ ექნება სხვა კრეატიული იდეები სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, რომელსაც აუცილებლად გაგვიზიარებს ქალების ნარატივში. მე ამის პირობა დავიტოვე. ახლა ღვინო არ გვაქვს და არც ხუდი, შემოგთავაზებთ პალედეტეს ჩაის მიირთვით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მარინა კურტანიძე მეღვინე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მამოტივირებელი და მნიშვნელოვანი დიალოგით. ცხადია, ველოდებით მას კვლავ ქალების ნარატივის სერიალში. დროა უკვე მცირე სარეკლამო ბლოგზე გავიდეთ და მორიგ საინტერესო სტუმრებს შევხვდეთ და გველოდეთ. გაიმთერებული მოვლენებით ბრუნდებით რეკლამის შემდეგ. იშვიათი ცისფერი ბრილიანტი, რომელიც სხვადასხვა დროს ევროპის სხვადასხვა სამეფო ოჯახების საკუთრება იყო, სოთბის აუქციონზე ჟენევაში 6.7 მილიონ დოლარად გაიყიდა. ბრილიანტი პირველად ესპანეთის მეფის ფილიპე მეხუთეს ცოლს ისაბელ ფარნეზეს ეკუთვნოდა. ბრილიანტი 300 წლის განმავლობაში შთამომავლობით გადაეცემოდა ევროპის სხვადასხვა სამეფო ოჯახს. BBC-ის ინფორმაციით ბრილიანტის მყიდველმა ანონიმურად დარჩენა ისურვა. პაბლო პიკასოს ავტოპორტრეტის სახელწოდებით მეზღვაური ნიუ-იორკის კრისტის აუქციონიდან მოხსნეს მიზეზი შედევრის დაზიანება გახდარის გამოცის რესტავრაციაზე წაიღეს. ამის შესახებ ბლუმბერგი წერს. შედევრი 11 მაისს აუქციონამდე რამდენიმე დღით ადრე დაზიანდა, თუმცა მომხდარის დეტალები არ ხმაურდება. ლოტი 70 მილიონ დოლარად იყო შეფასებული. სტუდია დისნეი ამჯერად აპირებს ანიმაცია მულანის მიხედვით გადაიღოს ფილმი, როგორც ცნობილია 1998 წელს გამოსული მულტფილმის ეკრანიზებაში. სტუდია თითქმის 300 მილიონი დოლარის დახარჯვას გეგმავს. გადაღებები ძირითადად ახალ ზელანდიაში იქნება, ფილმი ტელეეკრანებზე აუცილებლად გამოვა წელს არა, მაგრამ 2020 წლისთვის აუცილებლად ველოდებით. თავარ როლს მულანში იმფეი ლუ შეასრულებს რეჟისორი კინიკი კარო გახდება. ნებისმიერი წარმატებული ადამიანის მიღწევებში ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს გვერდში მდგომი დედა ასრულებს. ხოლმე ვიცით, ბუდვაიზერმა დედის დღის მილოცვა სპეციალური სარეკლამო ვიდეორგოლით გადაწყვიტა. სააგენტო ვაინერ მედიას დახმარებით და კალათბურთელ კევინ დურანტის მონაწილეობით შექმნილი ვიდეოს საშუალებით კომპანიამ დედების დამსახურებებს მნიშვნელობას კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი და ემოციური მილოცვაც გაავრცელა. ნამდვილად ემოციური იყო ყველა მნახველისთვის, ჩვენს გვეძლევა საშუალება მცირედი ვნახოთ დღეს. ამერიკულმა კომპანიამ მის გვიდით სარეკლამო პრინტ კამპანია წარმოადგინა, რომელიც ქალბატონებს ეძღვნება თუ აქამდე ქალებისთვის ესა თუ ის ფიზიკური განსხვავებულობა დისკომფორტს წარმოადგენდა და მის დაფარვას ნებისმიერ ფასად ცდილობდნენ. ახლა საბედნიეროდ მდგომარეობა ამასთან ერთად შეხედულებებიც მნიშვნელოვნად იცვლება. მათთვის, ვისაც განსხვავებული გარეგნობა აქვს, მის გვიდითის მიერ განხორციელებული კამპანია In Your Own Skin-ის საზოგადოებაში ამ საკითხის მიმართ ცნობიერების ამაღლებასა და თითოეული ადამიანის ინდივიდუალიზმის მნიშვნელობის პატივისცემას ისახავს მიზნად. როგორც აღმოჩნდა, წლევანდელი კანის კინოფესტივალზე ყველაზე ძვირადღირებული კაბა არა ოსკაროსან ჯულიანა მურს, ან შანელის მუზას კრისტენ სტიუარტს, ან ჟიურის თავმჯდომარეს კეით ბლანშეტს, არამედ მოდის ბლოგერს ბრაზილიელ კამილა კოელიოს ეცვა. შავი კაბა აბრეშუმის ღია ზურგით ხავერდისგან მისთვის ბრიტანული მოდის სახლის რალფ ენდ რუსოს დიზაინერმა შექმნეს და მისი ღირებულება $1,000,000 გახლავთ. კაბის ხელით შექმნაში 500 საათი დაიხარჯა, არც მეტი არც ნაკლები. კაბას კამილამ შავი ფეხსაცმელიც და საიუველირო სახმასიკას სამკაულიც მოუხდინა და ნამდვილად არაჩვეულებრივად გამოიყურებოდა. მიიქცია კიდეც საზოგადოების ყურადღება. ოსკარისა და ოქროს გლობუსის ნომინანტი ამასობაში მარგო რობი, კარლ ლაგერფელდის ახალი მუზა გახლავთ. ახალგაზრდა მსახიობი შანელის საკრუიზო კოლექციის სახე გახდა. კოლექციის სახელწოდებაა Coco Age და ფოტოები სარეკლამო კამპანიისთვის თავად ლეგენდარულმა კარლ ლაგერფელდმა გადაიღო კიდეც. მარგო რობი ფოტოზე ცის ფონზე თეთრ პულოვერსა და ლოგოტიპიან კეპში პოზირებს. ეს იყო საოცარი გამოცდილება, გადაღებებზე ზღვა ენერგია და განწყობა იგრძნობოდა. კარლ ლაგერფელდმა მიირჩია არ მიმიღო ყველაფერი ზედმეტად სერიოზულად, განაცხადა მარგო რობიმ. და სასარგებლო ინფორმაციისთვის ვემზადებით, ხვდებით სტუმრებს, რომლებიც მზად არიან მნიშვნელოვანის გადმოცემისთვის. რამდენიმე წამში დაგველოდით.
ნიკი ჰეილი ცნობილი ამერიკელი პოლიტიკოსი და ფილანთროპია, რომელიც სამხრეთ კაროლინის მთავრობაში მსახურობდა. 45 წლის ასაკში გახდა ყველაზე ახალგაზრდა გუბერნატორი, ასევე იყო სამხრეთ კაროლინის პირველი ქალი გამგებელი. ბობი ჯიდალის შემდეგ გახდა მეორე ინდოელ-ამერიკელი, რომელიც შეერთებული შტატების სახელმწიფო სამსახურში მსახურობდა. 2017 წლის 27 იანვრიდან გახდა ამერიკის შეერთებული შტატების მუდმივი წარმომადგენელი კაიროში. ჰეილის შემოსავლები $1.6 მილიონ აღწევს, როგორც სამხრეთ კაროლინის გუბერნატორი, მისი შემოსავალი 106,000 ამერიკული დოლარია, ხოლო როგორც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ელჩი, მისი შემოსავალი 180,000 ამერიკულ დოლარს აღწევს. ნიკი ჰეილი ბამბერგში 1972 წლის 20 იანვარს დაიბადა. მისი მეუღლე მაიკლ გეილია, რომელიც სამხრეთ კაროლინის ეროვნულ არმიაში მსახურობს. წყვილს 2 შვილი ყავს, 1 ვაჟი და 1 გოგონა. კლემსონის უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ ჰეილი შეუერთდა გადამამუშავებელ კომპანია FCR Corporations ხარჯების მართვის მიმართულებით. მოგვიანებით კი ჩაერთო დედის ტანსაცმლის ბიზნესში, რის შემდეგაც კომპანიამ $1 მილიარდი მოგება მიიღო. 2004 წელს გახდა ორგანიზაცია Association of Women Business Owners-ის პრეზიდენტი. მას შემდეგ ჰეილის ღირებულებები და იდეალები აბორტის შესახებ ასეთია. ის ორსულობის შეწყვეტას კატეგორიულად ეწინააღმდეგება, გარდა იმ შემთხვევისა, თუ ეს საკითხი დედის კეთილდღეობას არ ხელყოფს. სპეციალურად გოგონებისა და ქალებისთვის შექმნილი Google-ის ინიციატივა სასარგებლო ვორქშოპი, ინტერაქტივით, კომპიუტერული ტექნოლოგიები და სხვა მნიშვნელოვანი მიმართულებებით. ნინო ნანიტაშვილი და სალომე ვახტანგაძე Women Tech Makers-ის ორგანიზატორები მომგებიანი ნარატივით ცხადია. გადაცემაში მოგეს სალმებით, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივი პოზიტივი ტრიალებს ახლა ჩემს სტუდიაში, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილები და ძალიან კარგი ამბის თხრობით, რომელიც იქნება მამოტივირებელი ჩვენი მაყურებლისთვის. ცხადია, ნინოსთან არაერთგზის მქონია შეხება სხვადასხვა გადაცემის ფორმატში, თუმცა სალომე დღეს გავიცანით და ძალიან მახარებს ეს ფაქტი. სალომე დაგიბრუნდები აუცილებლად, მნიშვნელოვანი ნარატივი გაქვს ნამდვილად. ნინო, Women Tech Makers-ის გლობალური ინიციატივა, რომელიც უკვე მეხუთედ ტარდება საქართველოში და ჩვენ გქონია ამაზე საუბარი უკვე, თუმცა აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ კიდევ მისი მნიშვნელობა. მეხუთედ ტარდება, რისთვის, რა არის მთავარი მიზანი და ვინ უნდა გააქტიურდეს სწორედ ამ პროექტის ფარგლებში. კი ბატონო, პირველ რიგში მადლობა, რომ მოგვიწვიეს და მხარს უჭერთ ჩვენს ინიციატივას და რეალურად გლობალურ წამოწყებას. Women Tech Makers არის კომპანია Google-ის მასშტაბური გლობალური ინიციატივა, რომლის ფარგლებში 100-ზე მეტი ქვეყანა ერთიანდება და ყოველ გაზაფხულზე ვატარებთ ხოლმე ღონისძიებებს, რაც მიზნად ისახავს გოგოების და ქალების ჩართულობის წახალისებას ტექნოლოგიების სფეროში. აუცილებლად. მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის უბრალოდ ის, რომ რაღაც თანასწორობას ვითხოვთ სამუშაო ადგილებში ტექნოლოგიებში. არა, ეს უბრალოდ არის ის, რომ ტექნოლოგიები არის ძალიან მაღალანაზღაურებადი, ყველაფერი რეალურად დღეს ყოველ პროფესიაში ძალიან დიდი როლი უჭირავს ტექნოლოგიებს და უბრალოდ გოგოების დაინტერესება ამ მიმართულებით გავრცელებული სტერეოტიპების გამო არის ძალიან დაბალი. ანუ მაგალითად თუ არის ძალიან ბევრი ეს ვთქვათ მაგალითი, რომ ვთქვათ თუნდაც სკოლის მასწავლებლები ნაკლებად ახალისებენ იმ გოგონებს, რომლებიც კარგად სწავლობენ მათემატიკას და სხვა სამეცნიერო საგნებს, თუ კარგად სწავლობ შეიძლება ბიჭის ტვინიც გაქვს და არაერთხელ გქონია ესეთი შემთხვევები და გაგვიხილავს კიდეც ქალების ნარატივში. ეს მიზანი არის ის, რომ გოგოებს ვაჩვენოთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი და საინტერესო შეიძლება იყოს პროფესია ამ მიმართულებით. თუმცა, ნინო, არის ძალიან დიდი ინტერესი უკვე გოგოების მხრიდან საქართველოში გულისხმობ, მსოფლიოში მით უმეტეს, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ბევრი გოგოა დაინტერესებული სწორედ ტექნოლოგიებით და მუშაობს. ასევე საქართველოში ამისთვის უამრავი ჰაბია შექმნილი და უამრავი შედეგიანი პროექტი და ნამუშევრიც გაგვიხილავს პირდაპირ ეთერში. თქვენი დაკვირვებით, აი 5 წლის განმავლობაში, 5 წლიანი უკვე ისტორია აქვს ამ მნიშვნელოვან ღონისძიებას, რამდენად გაიზარდა სურვილთა და ინტერესის რაოდენობა სწორედ ამ სფეროში ქალების მიერ. კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ ძალიან გაიზარდა, არა მხოლოდ ჩვენი ინიციატივის ფარგლებში, არამედ ძალიან სასიხარულო არის, რომ სხვა კომპანიები, სხვა ორგანიზაციებიც უერთდებიან ამ კამპანიას, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ საქართველოს ეს ვთქვათ რეალობა, ეს არის მსოფლიო რეალობა, რომ ვთქვათ ქალების წილი შეიძლება 10%-იც არ იყოს ტექნოლოგიებში, მას შესაძაც იკარგება რეალურად რესურსი ამ ძალიან ცოდნის ეს ვთქვათ ექსპერტობის ამბავში. წელსაც მე მიხარია, რომ ჩვენი ინიციატივა არა მხოლოდ ჩვენ განვახორციელებთ, შემოგვერთდა საგანმანათლებლო სექტორიც, მაგალითად თავის
თავისუფალი უნივერსიტეტი. სახელმწიფომ დაგვიჭირა მხარიჯი და თბილისის მერია და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კერძო სექტორიც აქტიურად ჩაერთო ტერაბანკის შემთხვევაში ამ კონკრეტულ წელს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ წელს და შარშან აურჩიეთ სხვა განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, სამიზნე აუდიტორია. აქამდე თუ უბრალოდ ვატარებდით ფართო აუდიტორიაზე ღონისძიებებს, ეხლა აქცენტი გვაქვს სკოლის მოსწავლე გოგოებზე. არა, ჩვეულებრივი აქცენტია. მართლა ძალიან გვიხარია, ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ესეთი სახის ღონისძიება. მინდა ვთქვა, რომ სოფლიოში ერთადერთი Women Tech Makers ინიციატივა ვართ, რომელიც ბანაკებს აწყობს და ამიტომ ძალიან მოვუწონავთ Google-საც და ასე ვთქვათ, ხარს გვიჭერს და ეს აქ რეალურად გგზნობთ იმ სარგებელს, რაც შეიძლება მოუტანოთ გოგონებს. ჩვენ წელს ყავდა შარშანდელი მონაწილეებიც და მათი ასე ვთქვათ, საუბარი იმდენად შთამაგონებელი იყო, რომ რა მიიღეს და რამდენიმე გადაწყვიტა თუნდაც რომ გახდეს პროგრამისტი ან რამდენად სრულ წარმოდგენები ქონათ, რომ ეს არის მოსაბეზრებელი, მოსაწყენი არასოციალური პროფესია და ამ დროს ჩვენ ყავს ძალიან მაგარი მაგალითები, მაგალითად სალომე თვითონ, როგორც ძალიან წარმატებული ეხლა Google-ს რამდენად უყვარვართ ჩვენ, იმიტომ რომ სალომეს აქვს 5 წლიანი გამოცდილება Google-ში მუშაობისა, არა მხოლოდ ბლოკჩეინი მის ხარჯზე, ასევე ლექტორი გახლავთ სალომე ძალიან მნიშვნელოვან საგანს და მიმართულებას ასწავლის სტუდენტებთან ურთიერთობა კიდევ მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი გამოცდილება გაქვს საერთაშორისო. მოგვიყევით თქვენი 5 წლიანი მუშაობის შესახებ უცხოეთში, ახლაც აგრძელებთ პარალელურად სხვა მიმართულებებით თუ სხვადასხვა რეგალიებით მუშაობას, მე შეიძლება დავიბნე კიდეც რამდენი მიმართულებაა და რომელი ერთი ჩამოვთვალო და საქართველოში რეალიზება. რა იყო თქვენი მთავარი მამოტივირებელი სწორედ სტუდენტებთან ურთიერთობისას? ხო, კარგი, დავიწყებ ანუ Google-ის. უყვარვართ Google-ს. დავსვით კითხვა. ჩვენ უყვარვართ როგორც ნინომ თქვა, რომ ჩვენ Google-ს ძალიან მოვწონვართო, ჩვენ პროექტებზე ვსაუბრობდით. ხო, არ გვისმენდა ამ დროს. არა, კი გისმენთ, კი, მაგრამ რაღაცეებში არ უყვარვართ და არ გვიკეთებს კარგ სერვისებს Google Play-ს და ასე შემდეგ. ხო, ეს ეხა ფაქტი არის, რომ Google-ის რაღაც დამეური სერვისი საქართველოში ჯერ არ არის, იმიტომ რომ ალბათ Google-ი ორიენტაციას აკეთებს იმაზე, რომ ნუ სადაც არის დიდი მარკეტი და ნუ საქართველოს ამაში ჯერ არ შედის, მაგრამ მივიწერთ ამისკენ ნაბიჯები. ბევრი ქართველის ანუ ინიციატივით და ამ შემდეგ ამაში პროგრესი გვაქვს. რაც შეეხება ჩემ გამოცდილებას Google-ში, ხო 5 წელი მუშაობდი, 3 წელი მუშაობდი Google-ის საძიებო სისტემაზე, რაც ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ საძიებო სისტემა მაგალითად ძალიან მთავარი პროდუქტია, ეხლა როგორც იცით და შესაბამისად Google-ის აი ყველა ტექნოლოგია რაც აქვს, ყველაფერს ვეხებოდი, როცა იქ მუშაობდი, ასე რომ ეს ჩემთვის ახალი უნივერსიტეტი, როგორც კი დავამთავრე, ეგრევე დავიწყე Google-ში მუშაობა და ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ალმა მატერია რა, მე თუ ჩამოვთვლით რაღაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, შემდეგ რაღაც ნიუ-იორკის უნივერსიტეტს, ალბათ Google-ის იქ მუშაობაც, გამოცდილებაც არის ანუ ყველაზე თანამედროვე საქართველოს პოპულარიზაციასაც ახდენდით ალბათ Google-ში თანამშრომლებთან. საქართველოს სისტემაზე როდესაც მუშაობთ, ეს აუცილებელია და საქართველოს პოპულარიზაციას ვახდენდი კი, როდესაც ანუ ძალიან რთულია რომ ვერ მიხვდე მე საიდან ვარ, იმიტომ რომ ტატუ მაქვს საქართველოსი და გამარჯვებასაც მართლა კი არ მიმიქცევია ყურადღება. გამარჯვებას როცა ადამიანი მეუბნება, მე რაღაც მეორე იდახს უწევთ ეგრევე, ხო? ეგრევე იწყება საქართველოს ლაპარაკი. ძალიან რთულია ჩემთვის ავიცილო ამ თემაზე ლაპარაკი. ხო, შემდეგ 2 წელი კიდევ მუშაობდი, ეს Google Ideas ერქვა მაშინ ხეთ იქ ქვია, რაც ჩვენ მუშაობდით, ანუ მსოფლიოს პრობლემა, გეოპოლიტიკურ პრობლემებს უყურებდით და როგორ შეიძლება ტექნოლოგიებით ამ პრობლემების გადაჭრა და ეს ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო და ჩვენ ახლა ბავშვებსაც რო ჩვენ მქონდა ურთიერთობა ბანაკის ფარგლებში, ანუ მთელი ბანაკის განმავლობაში ამის ახსნას ვცდილობდით, რომ იცი რა აქვს მნიშვნელობა შენ მაგალითად რა პრობლემა არის შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ან რა არის შენი ინტერესის სფერო, აი ტექნოლოგია შეიძლება ბევრ რაღაცაში გამოიყენო, ხო? ანუ ყველაფერი შეიძლება გამოიყენო. და მით უმეტეს ახლა გეოპოლიტიკურ პრობლემების ტექნოლოგიებით გადაჭრა ბევრ ადამიანს არ მოდის თავში, მაგრამ ესეც დავინახე რა ხო საერთაშორისო მაგალითები და დანერგვა აუცილებელი რეალიზება საქართველოში ამისა. სტუდენტები რამდენად დაინტერესებულები არიან გოგონების სწორედ ტექნოლოგიებით? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩემი სტუდენტები არიან არ ვიცი, საოცარი იმედის მომცემები რა. ყველა წელს არის რამდენიმე ისეთი სტუდენტი, რომ ერთ 5 წელიწადში თუ არ მაჯობებენ, ძალიან მეწყინება რა. ანუ ლექციაზე კარგი ფორმულირება იყო. მოგიწოდებთ პირდაპირ ქალების ნარატივიდან აუცილებლად უნდა აჯობოთ სალომეს, იმიტომ რომ გაუცრუდება მას უბრალოდ იმედები და არ ვაპატიეთ არავის. ძალიან ჭკვიანები არიან და ნუ თავისუფალ უნივერსიტეტს ალბათ ბევრი ღირსება აქვს და ლექტორები და ამ შემდეგ, მაგრამ თვითონ ეს სტუდენტები არიან ძალიან დიდი ფასეულობა, იმიტომ რომ ერთმანეთისგანაც იმას სწავლობ, იმიტომ რომ მეც ვსწავლობ იმათგან, ისეთ ჭკვიანები არიან. სტუდენტებთან ურთიერთობა სასიამოვნოა. რა შეიძლება, ხო, ძალიან.
რაც შეეხება ქალებს, ანუ ვერ ვიტყვი, რომ მე მგონი რომ რაოდენობით ბიჭები უფრო მეტი არიან ვიდრე გოგოები, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ დონით რამე განსხვავება, ანუ გოგოებიც ძალიან კარგები და ჩემს საგანში ყოველ შემთხვევაში გამორჩეული იყვნენ გოგოები, თუმცა რაღაცა ის სპეციფიკებში რაღაც განსხვავება არის, იცით, აი რაღაცა აი ეხლა რთული არის ეს რომ ავხსნა ისე რომ რაღაც არაპროგრამისტებმა გაიგონ, მაგრამ ძალიან თვალშისაცემია ეს განსხვავება, ანუ აი მაგალითად თავიდან როდესაც ისეთი დავალება ჰქონდათ, რომელიც ანუ ხელით რაღაცა თეორიული მტკიცება უნდა ეკეთებინათ, გოგოები იყვნენ ბევრად უკეთესები ვიდრე ბიჭები და ეს როგორც წესი გამოწვეული იყო ალბათ იმითი მე ესე ავხსენი ყოველ შემთხვევაში რომ აი მაგალითად ბიჭები რაღაცას წერდნენ და არ ამტკიცებდნენ. აი უბრალოდ ბიჭები მიჩვეულები არიან რომ ამბობენ და გასდით და ანუ გოგოები ალბათ ჩვენ მიჩვეულები ვართ და თუ კარგად არ დაამტკიცებთ პრობლემა. სულ სხვა სენსიტიურ თემას შეეხო ახლა სალომე უკვე. ხო და გოგოები მიჩვეულები რომ თუ კარგად არ დაამტკიცა ისე არ გაუდის რა კარგად უნდა დაამტკიცოს და აი ან დასაბუთება სჭირდება აუცილებლად გოგოს ნებისმიერ შემთხვევაში. იყო ძალიან მკვეთრი განსხვავება პირველ რამდენიმე დავალებაში. აუცილებელია როგორც გოგონებისთვის ასე ბიჭებისთვის ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი თემა შეეხეთ, რომელსაც ცალკე გადაცემა უნდა დაუთმოთ და აუცილებლად იქნებით მოწვეული, მე იმედი მაქვს, თუ კომფორტულად იგრძნობს თავს. ცხადია, თქვენ ამავდროულად ახერხებთ კიდევ სხვა სამუშაო ლოკაციების შეთავსებას, ამაზეც მოგვიწევს შემდეგ საუბარი. კონკრეტულ ვორქშოპზე რა იქნება განსხვავებული, ნინო მოგიბრუნდებით და მხარდამჭერები უკვე გავიარეთ, რომ მნიშვნელოვანია, სწორედ კერძო სექტორის ჩართულობა, სახელმწიფოს ჩართულობა, რა არის განმასხვავებელი მეხუთე უკვე ასეთი ღონისძიებისა, როდესაც გვაქვს ამხელა შედეგი და ამხელა ჩართულობა და ინტერესი საქართველოში. მე ეჭვი მაქვს, რომ პირველ ეტაპზე ასეთი ინტერესი არ იქნებოდა პირველი ღონისძიების ეტაპზე სიმართლე გითხრათ ამ თემაზე რომ საუბრობთ ცოტა სასაცილოც ანუ არ იგონათ რომ რამე პრობლემა არის ან რამე მხარდაჭერა ჭირდება ამ მიმართულებით. წლევანდელი ღონისძიების განსხვავება ერთადერთი ის არის რომ ჩვენ თუ შარშან ბანაკი გავაკეთეთ თქვა ბანაკის დროს მინდა აღვნიშნო ასევე რომ როდესაც ვაკეთებთ ბანაკს სკოლის მოსწავლეებისთვის მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მოვიცვათ საქართველოს ყველა რეგიონი. ან წელს მაგალითად მონაწილეები გვყავდა 24 სხვადასხვა ქალაქიდან თუ სოფლიდან და მონაწილეებს 80 მონაწილეს ნახევარი არ იყო თბილისიდან. ანუ ეს გვინდა რომ მკვეთრად ხაზი გაუსვათ, ასევე მინდა ხაზი გაუსვა რომ ჩვენი ბანაკი არის ყოველთვის უფასო, იმიტომ რომ არ გვინდა რომ აი მატერიალურ შესაძლებლობაზე იყოს დამოკიდებული ის თუ რამდენად მოახერხებენ ტექნოლოგიებს ეზიარონ ესე ვთქვათ. წელს განსხვავება იყო ის რომ მაგალითად ჩარშან თუ ფაბრიკაში ჩავატარეს და მხოლოდ რაღაც რეგიონიდან ჩამოსული მონაწილეები რჩებოდნენ, წელს ყველანი ერთად წავიყვანეთ ბაზალეთის ტრენინგ ცენტრში და ძალიან კარგი მუხტი ტრიალებდა, ანუ მართლა ბანაკური განწყობა იყო, ყავდათ 14 სპიკერი, გოგოებიც, ბიჭებიც, მენტორები ყავდა, ასევე ძალიან კარგი სტუდენტები და მე ვფიქრობ, რომ ეს მაგალითის მიმცემი ადამიანები, არა მხოლოდ ქალები, არამედ კაცებიც ესეთ ღონისძიებებზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი პროგრამით გვინდა რომ მაქსიმალურად წავახალისოთ გოგოების ჩართულობა და ამ მიმართულებით მათი ერთად მუშაობა, ანუ მინდა ერთით თქვა რომ ერთი მაგალითად ბიჭის ყავდა წელს ბანაკში, იმიტომ რომ ძალიან გამოხატა ინტერესი და ჩვენ დაუშვით გამონაკლისი და ვთქვათ იმის მინდა ხედავთ რომ თავიდან არ ვიცოდით ლოჯისტიკურად რამდენად შეძლებდით რომ ამ ხელ ბანაკში თქვათ ყავდა ერთი ბიჭი მონაწილე, მოახერხეთ ისე რომ მასაც არ გაუცრეთ იმედები და ტატო ჩამოვიდა წალენჯი ხიდან და შემოვიდა. მთავარია ნიჭი, შედეგი და საქართველოს განვითარებას და წარმატებაზე ორიენტირება. ეს არის ნამდვილად მომავლის პროფესია და მეთანხმებით გამოცდილები ხართ ორივე სწორედ ამ მიმართულებით და მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე ვდგავართ მთელს მსოფლიოში სწორედ ამ მიმართულებით. არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმრები, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. ძალიან ბევრი მოხალისე ამ ვორქშოპში ჩართული, როგორც მივხვდი, ბევრი საინტერესო ამბავი, რომლის შედეგის შეჯამებას კვლავ ქალების ნარატივში მოვახერხებთ. ამის დიდი იმედი მაქვს. ასევე ნინო ნანიტაშვილი და სალომე ვახტანგაძე Women Tech Makers-ის ორგანიზატორები სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი, ძალიან მამოტივირებელი, გასათვალისწინებელი ნარატივით და მეთანხმებით ალბათ. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად. ბედნიერად.